და დავიწყებ ჩვენი ვორკშოპის მესამე ნაწილს, რომელიც შეეხება ერთ წუთით, ეხლა მოვკეთსა და მითხარით თუ ჩანს ჩემი ეკრანი. ჯერ მაგით დავიწყოთ. Ჩანს ხომ? Ძალიან კარგი. ესე იგი, ჩემ ნაწილში ვისაუბრებ აი ძალიან საბაზისო სტატისტიკურ ოპერაციებზე არში, თუ როგორ უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი. Da amas gavivlit ai am failit, uprostoret R studioshi tsumushavebt, ise rogorc es Mariam Madalikam gaaketes, gaukotkomtvis natsnobi garemo aris. Tumtsa ai tavidan ubralot chotas ogad informatsiistvis, shevkhedavt khome am files, romelis aris aseve R-shi shekmneli R markdownis gamoqenebit. Ანუ ეს არის ფუნქცია, როდესაც R-ში შეგიძლია დაწერო კოდი, ოღონდ უბრალოდ ცოტა სხვა ფორმატით, ვიდრე ამას სამუშაო გარემოში აკეთებ და შემდეგ შეგიძლია ეს გამოაქვეყნო ან PDF ფორმატში, ან HTML ფორმატში და ეს პრეზენტაციებისთვის საკმაოდ ხელსაყრელი და კარგი ხელსაწყოა, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ჩანს თვითონ კოდიც, ჩანს ამ კოდის აუტპუტიც ამასთან ერთად და ამაში ძალიან გვეხმარება. Ის თუ როგორ არის ეს შექმნილი, ანუ ეს კოდი როგორ იწერება R markdown-ის ფორმატში, ატვირთული აქვს ლილის თქვენთვის და შეგიძლიათ ნახოთ. აქ თავიდან კოჩით ნახავთ თქვენ დაგჭირდება რამოდენიმე პაკეტის ინსტალაცია, თუმცა არ არის აუცილებელი რომ ეხლა თქვენ ეს კოდი დაწეროთ. მე როდესაც დავიწყებ R-ში რაღაცებს დაწერას, თანდათანობით რა პაკეტის ინსტალაცია და შეტვირთვაც დაგვჭირდება, ის ერთად გავაკეთოთ. თუმცა აქ მინდა ყურადღება გამოხლოთ, მარიამმა აღნიშნა ეს პაკეტები ზოგადად რას ნიშნავს, ლიკამას მთელი ეს თავის წესია ჯიჯი პლოტის გამოყენებით გააკეთა, ანუ რაღაც უკვე შექმნილი, ვიღაცის მიერ შექმნილი პაკეტები შემოტვირთ R-ში და ჩვენ შეგვიძლია რომ ამ უკვე არსებული ფუნქციებით ვისარგებლოთ. ეს შეგვიძლია გავაკეთოთ install packages ფუნქციით. Install packages რო გავაკეთებთ, თქვათ, აი აქ როგორც წერია, install packages და აი აქ რო ჩაგვეწერა მაგალითად ერთ-ერთი ამ პაკეტთაგან, მაგალითად install packages ggplot2. ეს იზავდა იმას, რომ ეს ერთი პაკეტი თავისი ყოველ ფუნქციით გვექნებოდა ჩვენს R-ში. თუმცა შეგვიძლია შევქნათ ობიექტი, დავარქვათ მაგალითად ისვის packages და რამოდენიმე პაკეტის სახელი ერთდროულად ჩავწეროთ. ეს უბრალოდ დაგვიზოგავს დროს. Და შეგვეძლება რომ აი ამ ეს ვექტორი რომელიც შევქმენით სახელებით შემდეგ ერთდროულად ყველა ერთად შევტვირთოთ R-ში და არ დავწეროთ install packages რაღაცა 1 2 3 4 5 10 ჯერ ერთი და იგივე კოდი. უბრალოდ კომპაქტურობისთვის არის, თუმცა თქვენება როგორ გააკეთებთ. და იმის შემდეგ რაც ამ პაკეტებს ვაინსტალირებთ, შემდეგ გვჭირდება რომ ანუ ინსტალაცია ხდება ერთხელ, ერთხელ თუ რაღაც პაკეტს შემოტვირთავთ, მუდმივად არის ის თქვენს R Studio-ში, ერთადერთი შეიძლება ან რაღაც განახლება დაჭირდეს თუ ვიღაცები რაღაცებს შეცვლიან ამ პაკეტში, მაგრამ აი ეს library ფუნქციის გამოყენება, ანუ ამ პაკეტის იმ მომენტში თქვენთან შემოტვირთვა არის ყოველთვის საჭირო, როცა იყენებთ ამ თუ იმ ფუნქციას, ანუ რამდენჯერაც ჩართავთ R Studio-ს, იმდენჯერ თავიდან უნდა გაუშვათ ეს library რომელი რაღაცა პაკეტის სახელი. აქ ქონდა კიდე საუბარი პროექტის გაკეთებაზე R-ში, თუმცა ლიკამ ეს თემა უკვე დაფარა, თუ რამდენად პრაქტიკულია ეს და ამიტომ ამ ნაწილს გამოვტოვებ და პირდაპირ გადავალ დატასეტზე, უბრალოდ მოკლედ მოგიყვებით რა დატასეტს გამოვიყენებთ დღეს. პატარა ან toy example არის, როგორც ეძახიან ხოლმე. იმისთვის რომ ეხა მარტივად და სწრაფად გავაკეთოთ რაღაცის საბაზისო ოპერაციები, ზოგადად რეალურ გარემოში, ვინც მუშაობთ ან იმუშავებთ ძალიან დიდ მონაცემებთან გვაქვს ხოლმე საქმე, ნუ გააჩნია სფეროსაც, რა თქმა უნდა, survey ან გამოკითხვის დატა თუ არის ხოლმე, იქაც ძალიან დიდია, პროცესინგის მაგალითად ბანკის დაზღვევის მონაცემები კიდე უფრო დიდი არის. ანუ ესეთი პატარა და მარტივი მონაცემები მოკლედ რეალობაში არ შეგვხვდება, მაგრამ ეს ოპერაციები, რასაც გავაკეთებთ, ყველა ზუმის დატაზე თანაბრად შეგვიძლია რომ გავავრცელოთ. ახლა გადავალ R-ში და იქ გაჩვენებთ ამ დატას შესახებ. აი აქ დავწერ ხოლმე მარჯვენა ქვედა ნაწილში, რა ხედავდეთ? აი ხა მაუსი სადაც მაქვს, თუ ვინმე ჩემთან ერთად დაწერთ, აქ რასაც დავწერ, შეგიძლიათ ეგ გაიმეოროთ. პირველი მინდა რომ გასწავლოთ, აი ახლა თქვენ ლიკასთან და მარიამთან ერთად თუ წერდით კოდს global environment-ში, აი აქ ან შეიძლება სხვა ადგილას გაქვთ global environment-ი, ნუ ჩემ შემთხვევაში ეს არის
ქვედა მარცხენა კუთხეში, გექნებათ უკვე შექმნილი არსებული ობიექტები რაღაც სახელებით, რომელსაც ქმნიდით. თუ გინდათ, რომ ეს ობიექტები ან თავზე მაგალითად data ქვია რაღაც დატასაც რომელიც შეტვირთეთ. Თავზე რომ არ გადაიწეროს ან რაღაცა, შეგიძლიათ შექმნათ უბრალოდ ახალი სამუშაო სივრცე R-ში, რომელსაც აკეთებთ shortcut-ით Ctrl Shift N. ანუ ისე რომ დააჭიროთ ახლა Ctrl Shift N-ს, აი აქ გაჩნდება ახალი ფანჯარა, სადაც დაიწყებთ ახალი კოდის წერას. Ეს შეგიძლიათ გააკეთოთ და თუ გინდათ რომ global environment-იდან წაშალოთ რაც გაქვთ, უკვე მე ხშირად გჭირდება ხოლმე, გამოიყენებთ აი ამ ეხა უბრალოდ ჩემთან ცარიელია და ვერაფერი ვერ წაიშლება, მაგრამ ისე სატესტოდ შეგვიძლია ეხა შევტვირთო რაღაც რო განახოთ რო რაღაცა მე შეიძლება. Voilà, ça va chauffer tout. აი ხო აქ გაჩნდა რაღაც დატასეტი და ჩათვალეთ რომ ესეთი გექნებათ ძალიან ბევრი მუშაობის პროცესში და იმისთვის რომ ყველა ერთდროულად გაასუფთავოთ თუ ესეთ რამე დაგჭირდათ აი ეს ფუნქცია შეგიძლიათ გამოიყენოთ remove list ls და აი ეს რაც იქნება ყველა ობიექტს მთლიანად წაგიშლით და იწყებთ სუფთა ფურცლიდან მუშაობას ესე ვთქვათ ეხლა როგორც ვახსენე მუშაობთ რაღაც დატასეტზე. ეს დატასეტი ჩვენ არ უნდა შევტვირთოთ დღეს არსაიდან, ანუ უკვე R-ში ჩაშენებულ ერთ-ერთ პაკეტს მოყვება ეს მონაცემები. ამ პაკეტს ვია gapminder-ი, იმისთვის რომ თქვენს R-ში მოხვდეს ეს უნდა გააკეთოთ ესეთი რამე install packages და gapminder. ოღონდ უნდა ბჭყალები, ყველა პაკეტს რომელსაც აინსტალირებთ, ბჭყალების გარეშე ვერ ისაუბრეთ. თუმცა ჩემთან ეს არის უკვე დაინსტალირებული. ამიტომ ეხა აღარ გავუშვებ თავიდან. თქვენ გავუშვით აი ეს კოდი და თუ რამე ერორი გექნება, შეგიძლიათ ესეც მითხრათ. როგორც გითხარით, მე უკვე დაინსტალირებული მაქვს, ამიტომ შემიძლია პირდაპირ გავაკეთო შემოტვირთვა, ანუ library გავუშვა, gapminder და ამ პაკეტის ყველა ფუნქციის გამოყენების უფლება მაქვს ახლა. სწორედ ამავე პაკეტში არის ეს დატასეტი, რომელსაც ჩვენ ახლა ვაპარაკობთ და აი რო ჩაწეროთ ესე უკვე თუ შეტვირთეთ ეს პაკეტი, ხედავთ რომ აი აქ თავაზობთ ორცალ დატასეტს ამ პაკეტში არსებულს. აი ცხრილის სიმბოლო ახატია მარცხენა მხარეს, ეგ არის დატას აღმნიშვნელი. ერთ ქვე gapminder, რაღაცა მეორე gapminder unfiltered. ჩვენ გამოვიყენებთ პირველს. და იმის უნდა შევქნათ რაღაც ობიექტი, დავარქვათ, მოდით my data. რასაც ვიმუშავებთ და აი ესე შევტვირთოთ gapminder gapminder და გაჩნდა ჩვენს global environment-ში მონაცემები. აი აქვე ჩანს, რომ ამ მონაცემებში არის 1704 დაკვირვება, ანუ ჩანაწერი და 6 ცალი ცვლადი. 6 სხვადასხვა სვეტი. ანუ გვაქვს 1700 ხაზი და 6 სვეტი. თუ გაინტერესებთ რის შესახებ არის ეს მონაცემები, პირველი საშუალება რომ ამის შესახებ გაიგოთ არის ეს კითხვის ნიშნის გამოყენება. კითხვის ნიშანი და ამის სახელი და მე აი აქ მარჯვენა ქვედა კუთხეში ამოგიგდებთ აღწერას. აღწერია რომ ეს არის მონაცემები სიცოცხლის ხანგრძლივობის შესახებ, კლიენტში და პროდუქტის შესახებ, ერთ სულ მოსახლეზე, მოსახლეობის რაოდენობის შესახებ, ქვეყნების ჭრილში. ანუ სხვადასხვა ქვეყნისთვის გვაქვს ეს ჩანაწერი, რამდენია სიცოცხლის ხანგრძლივობა, კლიენტში და პროდუქტი, ერთ სულ მოსახლეზე და მოსახლეობის რაოდენობა. ანუ აქ გასაგებია, მე აღწერილი არის კიდე რომ არის ამდენი ჩანაწერი, ამდენი სვეტი, რა ტიპის ცვლადებია, თუმცა ამ ყველაფერს ჩვენ ახლა სხვადასხვა ფუნქციებით ვნახავთ. კიდე ერთი, როგორც შეგიძლიათ რომ ნახოთ, როგორ გამოიყურება ეს მონაცემები, შეგიძლიათ აი აქ დააჭიროთ უბრალოდ global environment-ში მყოფ my data-ს და აი აქ გაიხსნება ცხრილის ფორმატში, რომ კარგად აღიქვათ, როგორ გამოიყურება ზოგადად ეს ცხრილი. კიდე ერთი ვარიანტი არის ამის გაკეთების, სანამ დავათვალიერებთ, აი view-ს ნიშნავს პირდაპირ view. Так.
ხო. ანუ აქ დაჭერა და ეს კოდი არის ერთი და იგივე, როგორც თქვენთვის ხელსაყრელი იქნება, ისე დაათვალიერებთ ხოლმე თქვენს მონაცემებს. ესე იგი, პირველი ველი არის ქვეყანა, სხვადასხვა ქვეყნები არის ჩამოწერილი, გვერდზე აქვს კონტინენტი, ანუ ამის აღწერითი ცვლადი არის უბრალოდ. წლის მონაცემი გვაქვს, ანუ 1952 წელს რამდენი მოსახლე იყო ავღანეთში, მაგალითად, და მთლიანში და პროდუქტი, როგორც აღნიშნეთ. ეხლა ეს head ფუნქციაზეც უკვე ისაუბრა მარიამმა, თუ არის ეს, აი ეხლა ძალიან ცოტა ველი გვაქვს, 6 მონაცემი გვაქვს და 1700-ის ჩანაწერი, მაგრამ თუ გვინდა უფრო კომპაქტურად შევხედოთ თუ რა ხდება შიგნით, შეგვიძლია გამოვიყენოთ head ფუნქცია. სადაც ვნახოთ პირველ 6 ჩანაწერს ამ მონაცემების. შეგვიძლია გამოვიყენოთ tail ფუნქცია, რომელიც გვაჩვენებს ბოლო 6 ჩანაწერს. ანუ აქ ორივეში head-შიც და tail-შიც default-ად არის, რომ 6-იც ალი უნდა გვაჩვენოს, თუმცა ჩვენ შეგვიძლია მივხვდით, რომ გვაჩვენო პირველი 100, პირველი 10, რამდენიც მოგვინდება. აი ესე head my data, მე მგონი ესე ისავს ახლა. ხო, აი 20 ჩანაწერი გვაჩვენა ახლა. მეორე არგუმენტად რასაც გადავცემთ, იმდენს გვაჩვენებს. თუ არაფერს არ გადავცემთ, არ მაიცის, რომ უნდა გვაჩვენოს პირველი 6 ჩანაწერი. ხო, ახლა ნახეთ, მოკლედ შევხედეთ ამ ცხრილში რა ხდება. ესე იწყება ზოგადად ყველა პროცესი. უნდა შეისწავლო ესე ჯერ გარედან რა არის ცხრილი, რისგან შედგება. შემდეგ შეგვიძლია გადავიდეთ შემდეგ შესწავლის შემდეგ ეტაპზე, რასაც ქვია სტრუქტურა მონაცემების. სტრუქტურაში იგულისხმება თუ რა ტიპის ველები გვაქვს. გვაქვს რიცხვითი მონაცემები, კატეგორიული მონაცემები, რაღაც ან continuous არის, ფაქტორები არის, numeric არის, თუ აი სხვადასხვა ნერები. ამას ვილაპარაკა მარიამა, როგორი ტიპის ობიექტები და ცვლადები შეიძლება არსებობდეს. იმისთვის რომ ეს ნახოთ, structure ქვია ფუნქციას. ამაში უნდა გადავცეთ პირდაპირ ეს მონაცემები. structure და ერთი არგუმენტი აქვს my data. ამას რომ გადავცემთ, აქაც გამოგვიჩნდება ჯერ ზომები ამ ცხრილის 1704-6-ზე და თითეული, ეს არის სვადის სახელები, country, continent, რაც არის ჩამოწერილი. თითეულისთვის გვიჩვენებს თუ რა ტიპის სვადი არის. ეს არის პირველი მაგალითად, ქვეყანა არის ფაქტორული სვადი, ან კატეგორიული სვადი. გვაქვს 152 ცალი კატეგორია, ანუ 152 ქვეყნისთვის, 152 ქვეყნისთვის გვაქვს მონაცემები. და ყველას აქვს თავისი რიცხვი, ესე ვთქვათ რა, ანუ ავღანეთი ერთით არის აღნიშნული, მაგალითად გერმანია ორიც და ასე შემდეგ. ასე გვაქვს კონტინენტის მონაცემის, ესეც არის ფაქტორი და არის ხუთი კატეგორია. წელი გვაქვს, ეს არის integer, ანუ რიცხობრივი ჩანაწერები არის და numeric არის, ანუ ის რისი შემდეგ მაგალითად დაჯამება, საშუალოს გამოთვლა რაღაცები რაზე შეგვიძლია, არის უკვე ეს numeric ცვლადები. ჩვენ შემთხვევაში ეს არის სიცოცხლის ხანგრძლივი მოსახლეობის რაოდენობაც და მთლიანში და პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე. ეს აღწერითი სტატისტიკა, რასაც ქვია descriptive statistics, ასევე პირველი ნაბიჯები არის, რაც გვინდა რომ გავაკეთოთ მას შემდეგ, რაც ნახავთ რა მონაცემებთან გვაქვს საქმე. პირველი შეკითხვა მაგალითად შეიძლება გაგვიჩნდეს, რომ რა არის მინიმალ ჩვენს მოცემულ მონაცემში, რა არის მინიმალური სიცოცხლის ხანგრძლივობა. ანუ მინიმუმზე და მაქსიმუმზე მოგვინდეს ინფორმაციის გაგება. ეს ოპერაცია, ესე ვთქვათ, ძალიან ბევრი შეიძლება რომ არში გავაკეთოთ. ეხლა რამდენიმეს გაჩვენებთ და ზოგადად ყველა ოპერაცია რაც ანუ მილიონერი ფუნქცია არსებობს თითოეული რაღაცის შესასრულებლად, მაგალითად საშუალოს გამოსათვლელად არსებობს მინიმუმ რა ვიცი, ალბათ ერთი 20 ხერხი არში, 20 სხვადასხვა ფუნქცია სხვადასხვა პაკეტებში. მაგრამ ნუ ყველაზე მარტივები რა თქმა უნდა სასურველია რომ გამოვიყენოთ. პირველი გავაკეთოთ მინიმუმი, გავიგოთ ანუ ჩვენს მონაცემებში რა არის მინიმალური სიცოცხლის ხანგრძლივობა. ამისთვის ვიყენებთ ფუნქციას min, რომელიც არის ჩაშენებული ფუნქცია, ანუ იმისთვის რომ ეს მინიმუმი, მაქსიმუმი, საშუალო ფუნქციები გამოვიყენოთ, არ გვჭირდება რაღაც დამატებითი პაკეტების შეკვეთა და ინსტალაცია არში. ეხლა რასაც ნახავთ, უნდა გადავცეთ ის ველი, რომლისთვისაც გვინდა მინიმუმის გამოთვლა. My data არის თვითონ data set-ის სახელი, რომელიც ჩვენ შევქმენით და დოლარის ნიშნით, როდესაც ამას დავწერთ დოლარის ნიშანს, ჩამოგვიშლის შესაძლო ცვლადებს.
ну ჩვენ ავარჩიეთ რომ გვინდა life expectancy, ანუ სიცოცხლის ხანგრძლივობა ავირჩიეთ და ახლა დავთვლით, ხედავთ რომ 24 არის მინიმალური ჩანაწერი. იგივე ზუსტად იგივენაირად შეგვიძლია გავაკეთოთ მაქსიმუმი, რომ გავიგოთ რა არის my data. დოლარის ნიშანი. Life expectancy და ხედავთ რომ ეს არის 83. ეხა იმისთვის რომ გავიმარტივოთ თქვა საქმე და ორივე ერთდროულად უნახოთ ეს მინიმუმი და მაქსიმუმი და ცალ-ცალკე არ წერათ, შეგვიძლია range ფუნქცია გამოვიყენოთ. Შევქნათ ობიექტი, დავარქვათ მაგალითად ესე. Და range აქაც უთითებთ ჩვენ მონაცემების ბაზის სახელს და ცვლადს. Და ამ შემთხვევაში ორივეს უნდა აი ნახეთ ეხა ხო შევქმნე ობიექტი. მანამდე მინიმუმზე და მაქსიმუმზე არც ერთი ობიექტი არ შევიქმნია. შესაბამისად, global environment-ში ქონდა ერთადერთი ობიექტი my data. ეხლა შევქმნი range-ის ობიექტი, ამიტომ აქ გამომიჩნდა value-ებში ეს ობიექტი. ეხლა რომ ნახოთ, უბრალოდ აი ეს უნდა დავწეროთ. Და ვიჩვენებს, ანუ ერთდროულად უბრალოდ, უფრო მეტი კომპაქტურობისთვის და სიმარტივისთვის, ორივე ეს მაქსიმუმი და მინიმუმი გაერთიანა და აი აქ გამოგვიტანა. კიდე რაღაცა ვთქვათ შორიდან რომ მოგვუაროთ ობიექტზე ამ range-დან შეგვიძლია ცალკე დავასელექტოთ მინიმუმი, ცალკე მაქსიმუმი. ანუ range-ის პირველი ობიექტი ესე კვადრატული ფრჩხილით აი მარიამთან რო კითხვა დასვით როგორ უნდა მიუწვდეთ ამ თუ იმ ვექტორის პირველ, მეორე თუ მესამე ჩანაწერს, კვადრატული ფრჩხილით უნდა გავაკეთოთ ეს და ამ შემთხვევაში range-ის პირველი ობიექტი არის მინიმუმი. და მოგვიგდებს 24-ს და range-ის მეორე ობიექტი არის მაქსიმუმი. ანუ ახლა რაღაცა სამი გზა ვნახეთ მოკლედ მინიმუმ და მაქსიმუმის დასაცვლელად, რა თქმა უნდა, თქვენ არჩევთ რომელს გამოიყენებთ, მაგრამ იმის საჩვენებლად რომ არ ხართ შეზღუდულები. ახლა გადავიდეთ საშუალოზე. ეს ახლა გავაკეთეთ ერთი ცვლადისთვის, მხოლოდ როგორც ხედავთ, შეგიძლიათ აი ამ life expectancy-ის მაგივრად ჩაწეროთ ნებისმიერი სხვა ცვლადი. რა თქმა უნდა, ხა ქვეყნებისთვის მინიმუმს და მაქსიმუმს ვერ დაიცვით, ან numeric ცვლადები რაც არის მაგათთვის. ჯერ განვიხილავთ ეგეთ ფუნქციებს ახლა, სადაც ერთი ცვლადისთვის ვაკეთებთ და მერე უკვე გადავალთ ისეთ ფუნქციებზე, სადაც ერთდროულად შეგვიძლია ყველა ცვლადისთვის ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანი ინფორმაცია ვნახოთ, რომ ერთი შეხედვით ყველაფერი გამოჩნდეს. ეხლა რაც შეეხება საშუალოს, ისევ ამ სიცოცხლის ხანგრძლივობისთვის ვიმუშავოთ. პირველი გზა იმისთვის, რომ დავთვალოთ საშუალო არის აი ეს შაშენებული min ფუნქცია. Min my data life expectancy, ანუ საშუალო სიცოცხლის ხანგრძლივობა არის 59. ეხლა როგორც ხედავთ, არაფერი დამატებითი არგუმენტი აქ არ გადაგვიცია, უბრალოდ ჩავწერეთ ცვლადი და დატასეტი. თუმცა ხშირად რეალურ მონაცემებში არის ხოლმე ძალიან ბევრი მისინგი. არ არის ხოლმე ყოველთვის ყველა ჩანაწერი მოცემული. და ამიტომ აუცილებელია ვნახოთ გვაქვს თუ არა სრული მონაცემები. იმიტომ რომ თუ გვაქვს არასრული მონაცემები, მაგ შემთხვევაში ოპოდი შეცუთეს ზუმი რაღაცა. თუ გვაქვს არასრული მონაცემები, საშუალოდ აითვლება ნულების ჩათვლით, ანუ მისინგების ჩათვლით და რეალობასთან იქნება აცდენილი. იმისთვის რომ ნახოთ გვაქვს თუ არა ამა თუ იმ ველში არასრული ჩანაწერები, შეგვიძლია გამოვიყენოთ აი ესეთი რაღაცა. დავაჯამოთ, მაგალითად 3 არის ჯამის ფუნქცია is an a my data life expectancy. ეხლა ეს რას იზავს? ამ ველში მოძებნის არის თუ არა missing data, not available იშიფრება ეს NA და დააჯამებს რამდენი არის. როგორც ხედავთ, ამ ჩვენს ველში და ამ ჩვენს მონაცემებში საერთოდ, იმიტომ რომ არის ესე სატესტოდ ჩვენთვის სათამაშოდ მონაცემები, არ არის საერთოდ missing data, ამიტომ აი ეს უბრალოდ ჩაწერილი საშუალო სწორ მონაცემს გვაძლევს. თუმცა იმ შემთხვევაში თუ აი აქ გვექნებოდა ვთქვათ 5 ან 10 ან რაღაც რამდენიმე არარსებული მონაცემები, მაგ შემთხვევაში უნდა დაგვეწერა ესეთი კოდი. Min my data სვადის სახელი და უნდა გვეთქვა რომ NA, ანუ მოაშორე არარსებული მონაცემები. Utris true.
ეხლა ამანაც მოგცა იგივე, იმიტომ რომ აქ იყო ნოლიანი, თუმცა აქ რო არ ყოფილიყო ნოლიანი, ამას და ამას შორის იქნებოდა სხვაობა. ამიტომ არის საჭირო ყოველთვის, რომ ჯერ გაიგოთ, გაქვთ თუ არა მისინგი და თუ გაქვთ, აი სადაცაოდ საშუალო. შემდეგი შეგვიძლია ვნახოთ მედიანური მონაცემი რა არის, ეს ყველაზე მარტივი ისინი ფუნქციები, თუმცა ყოველთვის საჭიროა რომ ვიცოდეთ ეს მნიშვნელობები, თუ გვინდა რომ შემდგომი ანალიზი გავაკეთოთ ამ მონაცემების. Медианасაც იგივეს გავაკეთებთ. 61 არის ამ შემთხვევაში. მეორე ვარიანტით როგორ შეგვიძლია თავსვათ მედიანა არის კვანტილით. Quantile my data life expectancy და 0.5. და ზუსტად იგივეს მოგვცემს. ან 50% კვანტილი არის მედიანა და შესაბამისად იგივე მაჩვენებელს გვაძლევს. იგივენაირად შეგვიძლია დავთვალოთ მე რაღაც პირველი და მეოთხე კვანტილები. ძალიან მარტივად ამ 0.5-ის მაგივრად უბრალოდ ჩავწერთ 0.25, 0.75, თუ რომელიც გვინდა იმას. ამიტომ ახლა თავიდან აღარ დავწერ ამებს. ესე იგი, როგორც გითხარით, ეს ყველაფერი იყო საჩვენებლად ახლა, რომ ერთ თითოეულ ცვლადზე გაგვეგოს ესა თუ ის ინფორმაცია ამ ჩვენი არსებული 6 ცვლადიდან. იგივე რო არ ვაკეთოთ ახლა სხვა ცვლადისთვის, მაგალითად თავიდან რო არ დავიწყოთ minimum my data რაღაცა GDP per capita, არსებობს სხვა გამოსავალიც. Но პირველი გამოსავალი არის ეს apply ფუნქციის გამოყენება, რაც აკეთებს იმას, რომ იმ სტატისტიკურ პარამეტრს, ასე ვთქვათ, საშუალოს, მაგალითად, რისი დათვალს გვინდა, ავრცელებს ყველა შესაძლო ველზე. ანუ რა დავწეროთ ეს apply. შემდეგ გადავცეთ მონაცემები, რომელსაც გვინდა რომ საშუალო დავთვალოთ, ანუ ჩვენი მონაცემები. მე უნდა ვუთხრათ თუ რა ფუნქცია გვინდა რომ დაგვითვალოს, ეხა გვინდა რომ საშუალო დაგვითვალოს. და აქ იგივე რას ვილაპარაკეთ, მოაშოროს თუ არ არსებული მონაცემები, ჩვენ არ გვაქვს, მაგრამ მაინც გადავწევთ true. აქ true თუ დაგეზარებათ ხოლმე რომ ჩვენ დაწეროთ, შეგიძლიათ t დაწეროთ მარტო და ესეც იმუშავებს. ეხლა ამან რა ქნა? ესე ქვეყნისთვის ვერ დაგვითვალა საშუალო, იმიტომ რომ კატეგორიული ცვლადია, იგივე ვერ დაგვითვალა კონტინენტისთვის. დანარჩენი ყველა ცვლადისთვის დაგვითვალა საშუალო. ანუ წლისთვისაც ახლა არ არის ჩვენთვის დიდად რელევანტური, აი ძირითადად ამ სამცვლად შეგვიძლია შევხედოთ. ეს უკვე გამოთვლილი გვქონდა ჩვენ აი აქედანაც და დაგვიდასტურდა რა სწორია და თან დაგვითვალა მოსახლეობის რაოდენობისთვის და კლიენტში და პროდუქტისთვის. მინის მაგერად თუ ჩავწერდით მაქსიმუმს, მინიმუმს, მედიანას, ნებისმიერ იმ პარამეტრს რაც მაინტერესებს, იგივენაირად იმუშავებდა. ანუ ეს წინა ხერხზე უკეთესი ხერხია, ესე ვთქვათ, იმისთვის, რომ მონაცემებზე რაღაც პირველადი ინფორმაცია მივიღოთ. თუმცა არსებობს ბევრად უფრო კარგებიც, რომელიც არამხოლოდ ერთ პარამეტრს დაგვითვლის, ანუ ამან დაგვითვლა მხოლოდ საშუალო, ისეც მოვითხოვეთ. თუ გამოვიყენებთ მაგალითად summary ფუნქციას, error arasoret dawtsare summary right ეს გაგუკეთებს შემდეგ რაღაცას, რომ ყველა ცვლადისთვის, ქვეყნისთვის, კონტინენტისთვის, წლისთვის და ასე შემდეგ, დაგვითვლის მინიმალურ მნიშვნელობას, მაქსიმალურ მნიშვნელობას, საშუალოს, მედიანას, კვანტილებს ყველაფერს ერთად. ანუ კიდე უფრო კარგი რაღაცა არის ვიდრე წინა შემთხვევა, როდესაც ერთ პარამეტრს გვითვლილა მარტო. ეს მაგალითად ახლა თუ გვაინტერესებს აი ამ ცვლადების მნიშვნელობები, ოღონდ ქვეყნების ჭრილში, ანუ თუ გვაინტერესებს ან კონტინენტების ჭრილში, აი მაგალითად გვაინტერესებს მინიმალური სიცოცხლის ხანგრძლივობა აფრიკის კონტინენტებისთვის, მედიანური საშუალო და იგივე სხვა ცვლადებზე. გავაკეთებთ ესეთ რაღაცას. ბაი იგივე დატას გადავცემთ. მე რა გადავცემთ, რომელიც სვადის მიხედვით გვინდა რომ ეს ყველაფერი დაგვითვალოს, ავირჩიოთ თქვათ კონტინენტი. და summary ფუნქცია გვინდა რომ გამოიყენოს, რაც ეხლა გავაკეთებ.
და ახლა გვაჩვენებს შემდეგ რაღაცას. ეს ცოტა დიდი გამოვიდა, იმიტომ რომ ბევრი კონტინენტი, ნუ რამდენი ბევრი კონტინენტი არის აფრიკის კონტინენტისთვის, ანუ აქ ხედავთ რომ კონტინენტის ველი აღარ ჩანს, იმიტომ რომ აი ეს გამოიყენა დასაჯგუფებულად, ესე ვთქვათ. და ეხლა გვითვლის რომ აქ აქვს კონტინენტის ველი, მაგრამ ნუ დანარჩენში ნულები არის, მარტო აფრიკის კონტინენტს გვაჩვენებს. გვეუბნება რომ აფრიკის კონტინენტისთვის მინიმალური ემისიები და პროდუქტი არის 251 მაგალითად და მაქსიმალური რამდენია და სხვა ყველა ცვლადზეც იგივე კონტინენტების ჭრილში ესე გვაძლევს ინფორმაციას. შემდეგი გვაქვს აი ამ summary ფუნქციის შემავალი კომპონენტები როგორც ხედავთ არის აი ესენი მინიმალური მნიშვნელობა, პირველი კვანტილი, მედიანა, საშუალო, მესამე კვანტილი და მაქსიმუმი. არსებობს ბევრი სხვადასხვა ფუნქცია, რომელიც გვთავაზობს აი ამ პარამეტრების ვარიაციებს, რა. მაგალითად, თუ გამოვიყენებთ აი ამ პაკეტს, hashtags როგორც იკითხება და მის ფუნქციას თად, მოგცემს შემდეგ მნიშვნელობებს, რამდენი ცალი ჩანაწერი არის ამ ველში. რამდენი ცალი ნულოვანი ჩანაწერი არის, რამდენი მისინგი გვაქვს, მინიმალურ მნიშვნელობას, მაქსიმალურ მნიშვნელობას, რეინჯს, ჯამს, ამ ველის სტანდარტულ გადახრას, ვარიაციას, ანუ უფრო და უფრო მდიდრდება ეს მონაცემები. აი გავაკეთოთ მაგალითად, თქვენ პირველ რიგში ჯერ ეს ფუნქცია უნდა დაწეროთ, იმიტომ რომ არ გექნებათ სავარაუდოდ ეს პაკეტი. მე არ ვიზავ ისევ, იმიტომ რომ არასწორად დავწერე. აი ესე. უკვე მაქვს შეტვირთული. Cancel გავუკეთოთ. მე უბრალოდ library-ს გავაკეთებ. და ახლა შეგვიძლია გამოვიყენოთ ამ პაკეტის ფუნქციას tat disk. აი ესე ქვია tat disk არის თვითონ ფუნქციის სახელი. და პირდაპირ უნდა გადავწეთ უბრალოდ my data. და ბევრად უფრო მდიდარია მონაცემები. მოკლედ ხედავთ რომ ესენი კატეგორიულები რადგან არის მაგიტუარი თვლის დანარჩენებზე გვეუბნება რომ არის 1704 ჩანაწერი, იმიტომ რომ სულ არის 1704 ველი, მაგას აქაც ხედავდით სუთავიდან და გვითვლის სხვა ყველა იმ პარამეტრს რომელიც აქ მოვითხოვეთ. აღარ გავივლი ახლა მეებს დეტალურად. კიდევ ერთი ალტერნატივა ვთქვათ ესეთი რაღაც ოპერაციისთვის სადაც უბრალოდ სხვაობა იქნება ის რომ აი აქ როგორც ხედავთ ველებში არის ყოველთვის ცვლადების სახელები და row-ებში არის პარამეტრები. თუ პირიქით გვინდა ცხრილი რომ გქონდეს რომ ველებში უყურებდეთ ამ პარამეტრებს და აქ გქონდეს ველ თავდაპირველი ველების სახელები შეგვიძლია გამოვიყენოთ describe ფუნქცია რომელიც არის ამ პაკეტში ეს კოდი გაუშვით ჯერ რომ იმუშაოს. Library შევტვირთავმე და describe my data. და აი როგორც ხედავთ, ახლა უკვე row-ებად გვაქვს მოცემული ველების სახელები და აი ესე გვაქვს ჩამწკრივებული ეს სტატისტიკური მნიშვნელობები, რომლებიც ჩვენ გვაინტერესებს. დარწმუნებული ვარ კიდევ ძალიან ბევრი ფუნქცია არსებობს ამისთვის. შეგიძლიათ დაგუგლოთ თუ ეს არ დაგაკმაყოფილებთ მაგალითად, ან აქედან არჩიოთ თქვენ რომელს გამოიყენებთ. ხომ ეს summary არის ყველაზე ხშირად გამოყენებადი, იმიტომ რომ ის ძირითადი პარამეტრები რაც გვჭირდება შედის და ან ყველაზე ცნობადია ესე ვთქვათ და მარტივი. ამ პირველად ანალიზთან დაკავშირებით რაიმე შეკითხვა ხო არ გაქვთ? შეგიძლიათ დამისვათ თუ არა და კორელაციების თემაზე გადავალ. მე მაქვს ერთი შეკითხვა. კი ბატონო. ტიპებზე, ცვლადების ტიპებზე, პოპულაციაზე რატომ არ იყო ნუმერიკი? ხო, ეგ ინტეგერი იყო ხო მე მგონი. ეს structure თავიდან ნახოთ აქ. ვიღაცა მეგრე შექმნა პროექტს, კრელი არ ვიცი მე. ხო, არა, უბრალოდ არსობრივად რო ვიფიქროთ, რატო შეიძლება არის პარაგრაფთან. კი, მართალი ხარ, ესეც შეიძლება. უბრალოდ ხე ეს არის ჩაწერილი წერტილებით, ესეთ ფორმატით აქვს ვიღაცას გაკეთებული 28.8 და აქ
უცხოეთი და წვეტილი ხო არა გაყოფილი და ნამბერი აუცილებლად უცხოეთი წვადია. Სავარაუდოდ მაგ პრინციპით ყოფენ. Შეიძლება ვიფიქროთ. მაგ ლოგიკით აქაც მაშინ უნდა იყოს integer. Კათუტელები, აჰა. Пара, ну, ხო, პრინციპში, აბა ერთ წამს ეს ვნახოთ. Კითხვის ნიშნი შეიძლება იყოს ახსნა. Gap minder. Ხო, სავარაუდოდ უწყვეტი და ან მაგ ძიმის თემა არის რა, ის რისი რაც მთელი არის, იქნება integer-ი და დანარჩენები numeric-ი, თუმცა ამასაც შეიძლება შეიძლება იმ ყველა ოპერაციის გაკეთება, რაც numeric-ზე შეიძლება. მადლობა. Და სავარაუდოდ შეგვიძლია ხოლმე ეს ისინი შევუცვალოთ ჩვენ შეგვიძლია თუ არის რაღაც ფაქტორული ცვლადი გადავაკეთოთ რაღაცნაირად numeric ცვლადად თუ მოგვინდება ამასთან თამაშის შესაძლებლობა გვაქვს და ეხა ეს მოყვება მაგრამ ზოგადად შეტვირთულ მონაცემებში მე არის ხოლმე ხშირად ეგ რაღაც ოპერაციების გასაკეთებელი რომ ისეთი კატეგორიის ცვლადები მივიღოთ რომელიც ჩვენ გვჭირდება გასაგები, ანუ მაინც უნდა გადავაკონტროლოთ აზრობრივად სწორად არის. ჯობია ხოლმე ყოველთვის ამ სტრუქტურას შევხედოთ. მადლობა. კარგით, გადავიდეთ ახლა კორელაციებზე. ანუ კორელაცია ზოგადად გვეუბნება თუ რამდენად არის დაკავშირებული ესა თუ ის ცვლადი ერთმანეთთან. ანუ რისთვის შეიძლება იყოს ეს საჭირო ახლა გააჩნია რა სფეროში მუშაობთ თქვენ. მე მაგალითად მუშაობ ან machine learning-ის მიმართულებით მუშაობ და ძალიან მნიშვნელოვანი არის, როდესაც machine learning-ის მოდელებს აკეთებ, რომ აი dataset-ში, რომელსაც შემდეგ მოდელირებისთვის გამოიყენებ, არ იყოს ბევრი ერთმანეთთან მაღალ კორელაციაში მყოფი ცვლადი, იმიტომ რომ მოდელს გააფუჭებს, ანუ საკმარისია, რომ ერთი იყოს ამ ხსნელ ცვლადებში და დანარჩენი თუ არის მათთან კორელაციაში, ისინი გადავყაროთ. ანუ თუ გვაქვს რაღაც 100 ცვლადი, ნახოთ მაღალ კორელირებულები და გადავყაროთ ნახევარი და ძალიან ცოტა დავიტოვოთ. ამ მიზნით ვიყენებ ხოლმე მე მაგალითად ყველაზე ხშირად კორელაციის ანალიზს. თუმცა აი თუ გვინდა რომ გავსაზღვროთ მაგალითად რაღაცა კლიენტში და პროდუქტზე რა ახდენს ყველაზე დიდ გავლენას ამ ცვლადებიდან, შეიძლება ამ მაგისთვის ნახოთ. ან ის რომ აფრიკაში არის ვთქვათ დაბალი სიცოცხლის ხანგრძლივობა, მაგაზეზე გამოვლენილი ფაქტორები რა არის? მაგისტრის გამოვიყენოთ, მოკლედ ბევრი დანიშნულება შეიძლება უყოვოთ იქიდან გამომდინარე თუ რა შინა არის ჩვენი სამუშაო. ეხლა ჩვენ გავაკეთოთ ერთი მაგალითი ამისთვის. პირველ რიგში აი ამ ფუნქციასაც ნახავთ როგორ კეთდება. როგორც ნახეთ, გვქონდა ბევრი წლისთვის ჩვენ ჩანაწერები. აი აქ year რამდენი წლისთვის არის პრინციპში? არ მახსოვს. Year სად არის? აი 1952-დან 2007 წლამდე მონაცემები გვაქვს. ეხლა შეგვიძლია დავასელექტოთ ამ მონაცემებიდან მხოლოდ ვთქვათ 2007 წლის მონაცემები. ახლა როგორ უნდა გავაკეთოთ ეს? შევქნათ ახალი მონაცემთა ბაზა. დავარქვათ რაღაც gapminder. იყოს ეს. და ის ფუნქცია, რომელსაც გამოვიყენებთ, არის subset-ი. აი ყოველთვის წერია, რას ნიშნავს ეს ფუნქცია. როდესაც აგვიბრუნებს რაღაცა შერჩევას მთლიანი პოპულაციიდან. Subset გადავცემთ თავდაპირველი ამ შემთხვევაში gapminder my data შეგვიძლია გადავცემთ, იმიტომ რომ იგივე არის my data ან gapminder-ს თუ გადავცემთ იგივე ჩანაწერი არის უბრალოდ my data გვაქვს დარქმეული gapminder-ისთვის ჩვენ ამ შემთხვევაში და ვეუბნებით რომ წელი გვინდა უდრიდეს ტოლობა, როგორც მარიამმა გითხრათ, ორი ცალი ტოლობის ნიშნით აღინიშნება არში და არა ერთით. ერთი ტოლობა არის აი ამის ამ სიმბოლოს ჩამნაცვლებელი. უდრის 2007 და შეიქმნა აქ, როგორც ხედავთ, ახალი მონაცემები. ცვლადების რაოდენობა არის 6 აქაც მარცხენა ქვედა კუთხეში. უბრალოდ ჩანაწერების რაოდენობა შემცირდა 1704-დან 152-ზე, იმიტომ რომ დავასელექტეთ მხოლოდ 2007 წლის მონაცემები.
ამის სამერი შეგვიძლია ჩვეულებრივად გავაკეთოთ ისევ გადავცეთ ეს ახალი დატასეტი. I have life expectancy is a very operative gala at the time to Kuma Soro Magazine at Roman when you're almost at Schrammet Ego, Sashol Mishnova, the Uriah Tashwidis list to his Mishnova, Arisamus Ashwidi, and Kazdiliari. It's not time to our auto Tiknema Kazdili. Tunsashin are so brought you as go never. Echo to Quinda Magalchat Gala get hot. Pull some slot shorties, Nahot Rogori, Utet Kaushiri Arisano. სიცოცხლის ხანგრძლივობას მოსახლეობის რაოდენობა და კლიენტში და პროდუქტი თუ არის ერთმანეთთან დაკავშირებული ცვლადები, ერთმანეთის განმაპირობებელი ასე ვთქვათ. Სამი ვარი ეს რიცხვითი ცვლადი. ამიტომ მაგათთვის გამოვიყენებთ პირსონის კორელაციის კოეფიციენტს და ეს ჩანაწერი ესე შეგვიძლია გავაკეთოთ ახლა რომ დავწეროთ core არის კორელაციის ფუნქცია. Გადავცეთ data set-ი, რომლისთვისაც გვინდა რომ ეს კორელაციის ანალიზი გავაკეთოთ. Მე მივუთითოთ უბრალოდ რომ გვინდა ბოლო სამი ცვლადისთვის ამ ანალიზის გაკეთება. ერთ-ერთი ხერხი ამის გაკეთების არის ის, რომ კვადრატული ფრჩხილებით, ანუ თუ გახსოვთ ვექტორი რო იყო მაგალითად, გადავცემდით მეორეს და მოგცემდა მეორე ობიექტს ამ ვექტორის, მაგრამ ახლა გვაქვს data set-ი. Data set-ში არის როგორც ველები, ისე row-ები. ამიტომ მხოლოდ ერთი რომ მივუთითოთ მაგალითად მომენტი gapminder მესამე ვერ მიხვდება rows ეუბნები შენ თუ sweats ეუბნები თუ რა უნდა მოგცეს. ამიტომ ძიმით არის გაყოფილი თუ ძიმის შემდეგ დავწერთ რიცხვს. ეს აღნიშნავს რომ მომენტი მეამდენე მე მეორე ან მესამე sweats-ი ან ველი და თუ ძიმემდე დავუწერ 200-ს მომცემს მეორე rows ესე ვთქვათ რა. ანუ ეხა ამას რო აი სანამ ამას გავაკეთებთ აი experimenti gavaketot shegvizlia esegi my data ta gvinda kholod meore on mesame svetis nakhva ai mogtsa kholod tslis chanatseri tu gvindoda kholod an qela svetis nakhva magram mesame velis mesame chanatseris nakhva mogtsemda ai mesame aghmochnam shemtkhovashi avganeti da mistvis mogtsa qela informatsia shegvizlia ori vertsat miutsitot rom momets mesame chanatseristvis mesame veli da mak shemtkhovashi mogtsemda ai ert konkretul am ritsqs sustad ai kha viqenebt magas ro veubnebt ro bolo sami veli mogvetsi gap datasats utsitebt kvadratuli pchkhili da es 4-dan 6-amde nishnobs ro მე-4, მე-5, მე-6-ე მომეცი. ორი წერტილით აღნიშნება რა 4-დან 6-ამდე რეინჯში, რაც არის ყველა დამიბრუნდა უკან. მე რა ვეუბნები რა ტიპის კორელაციის კოეფიციენტი უნდა გამოიყენოს. უბრალოდ რო ხომ pairwise კორელაცია რო გააკეთოს, pairwise complete. ეს ყველაფერი არ არის აუცილებელი რომ დაიზეპიროთ help ფუნქციაში რო ჩაწერთ core ამას. იქ აგიხწერთ რა შემთხვევაში რა უნდა ჩაწეროთ თითოეულ არგუმენტში. ამიტომ არანაირად არ არის საჭირო რომ ზეპირად გახსოვდეთ სად რას იყენებთ. Method-ში როგორ გითხარით ვიყენებთ Pearson-ს. და შეგვიძლია ახლა ეს გავუშვათ. ესე იგი, როგორც იცით, კორელაცია თუ არის 1, ესე იგი ფაქტურად ეს იგივე არის, თავის თავთან კორელაცია არის ხოლმე, როგორც წესი 1 თავის თავს ხსნის, აი აქაც GDP per capita ცხრილი არის, რომ თავის თავთან არის 1 კორელაცია და რაც უფრო მაღალია, მით უფრო მაღალია კორელაცია, რაც უფრო დაბალია, მით უფრო დაბალია კორელაცია 0-დან 1-ამდე მერყეობს, ასე ვთქვათ. მინუსი ნიშნავს, რომ უარყოფით კორელაციაშია, ანუ თუ 1 იზრდება, მეორე მცირდება და თუ პლუსით არის, 1 თუ იზრდება, მეორეც იზრდება. ეხლა აქ რა შევხედოთ? აი მაგალითად სიცოცხლის ხანგრძლივობას და GDP მთლიანში და პროდუქტ შორის არის 0.67, 68, რაც არის ძალიან კარგი კორელაცია, ესე ვთქვათ რა. მაღალ კორელაციად ითვლება. კი შეიძლება იფიქროთ, რომ რაღაცა 1-ამდე ბევრი უკლია, მაგრამ აი რეალურ მონაცემებში, როდესაც მუშაობ 0.3 თუ არის ხოლმე სათვე კორელაცია, ეგ უკვე გვიხარია, იმიტომ რომ ძალიან ის არის დაბინძურებული არის ეს მონაცემები, ესე ვთქვათ და
თლად მოლოდინი რომ სულ გვექნება 0.9 და 0.8 კორელაციები და მხოლოდ ამ შემთხვევაში შეგვიძლია დავასკვნოთ რომ ეს ფლოდები ერთმანეთთან არის კავშირში არ არის ეგ თლად სწორი მოლოდინი. Აი ამ ცხელს ესე მივყვებით უბრალოდ და გავარჩევთ და დავინახავთ რომ ჩვენში და პროდუქტი და მოსახლეობა რატომღაც ძალიან დაბალ უარყოფით კორელაციაში არიან, მაგრამ ეს ძალიან მინიმალურია უკვე და შეგვიძლია ვთქვათ რომ არ არიან საერთოდ კორელაციაში. Ასევე შეგვიძლია ვნახოთ ეს კორელაციები არის თუ არა სტატისტიკურად მნიშვნელოვანი. კი, ეს ერთი შეხედვით ვუყურებთ და მე გეუბნებით რომ აი ეს მინუსი 0.056 არ არის არაფრის თქმელი, მაგრამ მაინც თუ ეჩვეგვეპარება ხოლმე, ეს კარგია თუ ცუდია, თუ მნიშვნელოვანია, გასათვალისწინებელია, შეგვიძლია ტესტი გავაკეთოთ და გვითხრას ჩვენო ფუნქციამ არის თუ არა ესა თუ ის კორელაცია სტატისტიკურად მნიშვნელოვანი. Გავაკეთოთ ახლა ესეც. დავარქვათ core 1 ამ ობიექტს. Და წინა ფუნქცია რომელიც გამოვიყენეთ იყო უბრალოდ core, ახლა არის core წერტილი test. Და აი აქ გვიწერს კიდევ ასე test for association between paired samples, რაღაცა გვეუბნება რას იყენებს ამ ტესტისთვის, რა მეთოდებს და ასე შემდეგ. გადავცეთ ისევ მონაცემთა ბაზა. სვადის სახელი. რას შორის ვამოწმებთ ჯერ ახლა, ესე იგი მოსახლეობას და მთლიანში და პროდუქტს შორის. ზუსტად იმას, რაც წერენ ხაზი გაუსვით, რომ აი როგორ ჩანს, რომ -0.056 ჩანდა და არის თუ არა ეს საერთოდ რამე ყურადღება თუ უნდა მივაქციოთ. ანუ ამის მიხედვით რამე დასკვნები უნდა გამოვიტანოთ თუ არა რა. და GDP per capita. ან ორი ცვლადი მეუთითებთ უბრალოდ. მე მეუთითებთ მეთოდს. შევქმნით ესე იგი ამ ობიექტს და ახლა აქ შეიქმნა ისევ ობიექტი. ნახოთ ახლა რას გვეუბნება ეს core 1. ანუ გვეუბნება რაღაც ალტერნატიული ჰიპოთეზები. ან p values გვაჩვენებს, t values გვაჩვენებს და ესეთი წესი არის აი აქ წერია რომ თუ ეს p value არის 0.05-ზე მეტი, ნაკლები, უფრო სწორედ. არ არის მაგ შემთხვევაში სტატისტიკურად მნიშვნელოვანი ესა თუ ის კორელაცია, ეს თუ რაღაცა. ეს p-value 0.5 რო გვაჩვენა ახლა ერთ ამ საკაც გადავამოწმოთ. ხო, სწორად გეუბნებით რაღაცებს. ა 0.05 არის threshold-ი, აქ უცებ 0.5-ს უყურებდი. ან ეს არის ზღვარი, ესე ვთქვათ, რასაც უნდა შევადაროთ ეს p-value. თუ ეს იქნება აი ამ ზღვარზე მეტი, ესე იგი არ არის სტატისტიკურად მნიშვნელოვანი, თუ იქნება ამაზე ნაკლები, ესე იგი სტატისტიკურად მნიშვნელოვანი. ამ შემთხვევაში p-value არის 0.5, რაც ცალსახად არის 0.05-ზე მეტი. და ეს ნიშნავს, რომ აი ეს მინუს რაღაცა 0.056 მათი კავშირი არ არის მნიშვნელოვანი და ვერ ვიტყვით, რომ ჩვენში და პროდუქტი და მოსახლეობა ერთმანეთთან რამე კავშირში არის, მოსახლეობის რაოდენობა. ეგ ვნახეთ. ეხლა შეგვიძლია ვნახოთ ვიზუალიზაციები, ამას აქ გაჩვენებთ, იმიტომ რომ უფრო ლამაზად და დიდად ჩანს. ggplot-ის პრინციპში იქ ერთად დავხატოთ, ეგეც შეგვიძლია. ggplot-ზე ლიკამ ძალიან ბევრი გესაუბრათ. და ზუსტად ggplot-ის გამოყენებით შეგვიძლია ვიზუალიზაცია გავუკეთოთ, მოკლედ აი ამ ცხრილს, ესე ვთქვათ რა, ამ პატარა ცხრილს. ამისთვის პრინციპში ეხა რომ ამას დრო დავკარგოთ, არ გვინდა ალბათ. მე რეკოთ ნახავთ და თუ რამეა როგორი იქნება ეს ფლოთი. შეგიძლიათ ნახოთ, უბრალოდ აი ესეთ სურათი გვექნება GDP per capita population and life expectancy შორის კორელაციები, რაც უფრო მუქია, მარტივად რო ვთქვათ, რაც უფრო წითელია, უფრო მაღალ კავშირში ერთმანეთთან და
რაც უფრო ღია, უფრო ნაკლებ კავშირში აი ეს როგორც ხედავთ, არაფერ კავშირში არ არის, ეს ორი ცვლადი საკმაოდ მაღალ კორელაციაში არის ერთმანეთთან. ეს ახლა ძალიან ცოტა ცვლადი არის და ამის ვიზუალიზაცია რეალურად არც არის საჭირო, იმიტომ რომ ამ ცხრილიდანაც ძალიან მარტივად შეგვეძლო ჩვენ დასკვნების გამოტანა. Visualizations am შემთხვევაში აზრი აქვს მხოლოდ მაშინ როცა ბევრი ცვლადის ერთმანეთთან ურთიერთობა გვაინტერესებს და ესა თვალით რომ შევხედავთ უცებ რომ დავინახოთ რომ რაღაც არის მუქი ესე იგი უი ეს საინტერესოა მოდი ჩავიძიოთ მაგისტრის გამოიყენება ამ შემთხვევაში ცხრილი იქნება და სრულად საკმარის ეხლა რაც შეგვიძლია გავაკეთოთ კიდე არის ის რომ კატეგორიული ცვლადები გქონდა თუ გახსოვთ ქვეყანა, კონტინენტი, რაღაცები. აი, თუ გვაინტერესებს, გავიგოთ მაგალითად, რამდენი ჩანაწერი გვაქვს ჯამში აფრიკის კონტინენტისთვის. რამდენი ჩანაწერი გვაქვს აზიისთვის და სხვადასხვა კონტინენტებისთვის, შეგვიძლია გამოვიყენოთ მარტივად აი ესეთ ფუნქცია table. By data, ისე უძველ დატას უბრუნდები, იმიტომ რომ იქ 2007 წელზე გქონდა მხოლოდ გაფილტრული და აქ უფრო მეტი მონაცემი გვაქვს. Და ვეუბნები, რომ კონტინენტის მიხედვით დამითვალე თითოეულ კონტინენტისთვის რამდენი ჩანაწერი გვაქვს და ნუ აი აქ გვიჩანს, რომ აფრიკისთვის გვაქვს 624 ჩანაწერი, ამერიკისთვის 300 და ასე შემდეგ. ასევე შეგვიძლია კიდევ რაღაცა დამატებითი მეორე ველი გავაკეთოთ და აი განაწილებები ვნახოთ, რაღაც cross tabs ეძახიან ხოლმე. ეხლა შეგვიძლია შევქმნათ ჩვენ იმის გამო რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ცოტა კატეგორიული ცვლადები, ან სულ გვაქვს რა ქვეყანა და კონტინენტი, საინტერესო ესე cross tab-ებს ამ განაწილების ცხრილებს ვერ ავაგებთ. ამიტომ ხელით ხელოვნურად შეგვიძლია ეხლა შევქმნათ ერთი რაღაცა ცვლადი და მერე მაგის ჭრილში შევხედოთ. ეხლა ცვლად რომელსაც შევქმნი, იქნება მთლიანში და პროდუქტის ესე ვთქვათ კატეგორიზირებული ვარიანტი. დავახარისხებთ, აი აქ დავწერე ხა თქვენთან ერთად და თან მივხვდებით რას ვაკეთებთ. ეხა თან კიდე რაღაცას ნახავთ, ან ეს ხო არის ჩვენი ცხრილის სახელი. თუ გვინდა რომ ჩვენ ამ ცხრილს აქვე არშივე მივაწეპოთ რაღაც ახალი ველი, ამას ვაკეთებთ აი ესე, დოლარის ნიშანი და ვიფიქრებთ იმ ცვლადის სახელს, რაც გვინდა რომ ერქვას ამ ჩვენს მიერ შექმნილ ახალ ცვლადს. დავარქვათ თქვათ GDP, ჩვენში და პროდუქტი, ანუ და level, რადგან კატეგორიულს ვაკეთებთ. ეხა ეს ცვლადი შეიქმნება და რა გვინდა რომ ეწეროთ ამ ცვლადში. ესეთ შინაარს ვაკეთებთ, რომ თუ მაგალითად ამ ველში აი ესე რა განახოთ უცებ. აი აქ ხო გვაქვს ეს ჩანაწერები, კლიენტში და პროდუქტის თუ 769, 821 რაღაც. ამისი მედიანაც დათვლილი გვაქვს და კლიენტში და პროდუქტის ადრე თავიდან რომ გავაკეთეთ და დავთვალოთ. შეგვიძლია ესეთი ლოგიკა მოვიფიქროთ, რომ თუ აი ეს კონკრეტული ჩანაწერი არის მედიანურ მნიშვნელობაზე ნაკლები და არქვი იმაში რომ არის low, ანუ დაბალი კლიენტში და პროდუქტი, თუ არის ამაზე მაღალი, დაარქვი რომ არის მაღალი კლიენტში და პროდუქტი. ეს ლოგიკები რა თქმა უნდა თქვენ გემოზე შეგიძლიათ სხვადასხვანაირად მოიფიქროთ. უბრალოდ ეხა სიმარტივისთვის აი ეგეთ ცვლად შევკნით. ეხა ამას if else-ით გავაკეთებთ. If else, ანუ თუს ნიშნავს ეს if-ი, ჩემი დატაში ეს ცვლადი GDP per capita არის მედიანურ მნიშვნელობაზე ნაკლები. My data GDP per capita. ანუ ეს ითვლის ახლა მედიანას, ჩვეულებრივად აი ეს ნაწილი, რომ შეხედოთ ლურჯი ნაწილი, აქ ადარებს იმ თითოეულ ჩანაწერის მნიშვნელობას ამ მედიანას, ანუ ნაკლებია თუ არ არის ნაკლები, ანუ ამის შედეგი იქნებოდა true და false, თუ არის ნაკლები დაგიწერდა true, თუ არის მეტი დაგიწერდა false. და მე ვეუბნები, რომ თუ ამ პირობას აკმაყოფილებს, ანუ თუ არის ნაკლები. აუ, ეხლა მას დავაკოპირებ, თორემ თავიდან დროს ესე იგი, თუ არის ნაკლები დაარქვი ჩანაწერს low, თუ არის მეტი დაარქვი high. და აი ამას რო შევქმნით, ეხლა დაინახავთ, რომ აი my data global environment-ში რო გქონდა სულ მოკლედ 6 ცვლადი, ეხლა გახდა 7, იმიტომ რომ ჩვენ დამატებით შევქმნით ერთი ცვლადი. ეხლა ნახოთ. აი გვაქვს low და high ჩანაწერები. როგორც აღმოჩნდა, ეს 7-79 არის მედიანურ მნიშვნელობაზე ნაკლები, ამიტომ მიენიჭა low სტატუსი, რომ ჩამოვსქროლოთ, გვექნება ნუ high-ებიც. აი შეგვხვდა რომ
რაღაც ჰონდურასის ქვეყანაში მაღალია მედიანურზე და შესაბამისად მიენიჭა კატეგორია high. ეხლა ეს იმისთვის შევქმენით, რომ რაღაცა განაწილების ცხრილი გვენახა. მაგალითად, გვაინტერესებს კონტინენტების ჭრილში უფრო მეტად გვაქვს მაღალი თუ დაბალი მთლიანი შიდა პროდუქტები ამ ჩვენი კატეგორიის მიხედვით. იგივე ფუნქციას ვიყენებთ tables, რაც გამოვიყენებთ თავიდან. My data, ვეუბნებით, რომ გვინდა კონტინენტის ჭრილში და მეორე რის ჭრილშიც გვინდა რომ ნახოთ, არის ეს ჩვენს მიერ შექმნილი ახალი ცვლადი, რომელსაც ვქვია GDP level-ი. Да, ეხლა ეს გაგვიკეთებს განაწილებას. დაგვიჩვენებს, რომ აფრიკაში 104 ცალი ქვეყანა არის მაღალი მთლიანი შიდა პროდუქტის მქონე საშუალოზე და 520 არის საშუალოზე თუ მედიანურ მნიშვნელობაზე დაბალი. ოკეანეში არც ერთი არ არის საშუალო მედიანურ მნიშვნელობაზე დაბალი. ესე შეიძლება კარგად ვერ დავინახოთ ახლა განაწილება, ამიტომ ჯობია ხოლმე ყოველთვის რომ პროცენტული განაწილება ვნახოთ რა, ანუ აი აფრიკის ქვეყნების რამდენი პროცენტია მედიანურზე მაღლა და რამდენია მედიანურზე დაბლა. ეგ რო გავაკეთოთ ამისთვის, აი ამ ჩვენ ჩანაწერს წინ უბრალოდ დავუმატებთ prop and proportions prop table. მერე შეგვიძლია ჩავწერთ ისევ tables და იგივეს რაც გვეწერა my data continent my data GDP level. ეს ახლა ოღონდ ეგეც საინტერესოა, ეს არ გვითვლის ახლა რაც დავწერეთ, იმას კი არ გვეუბნება რომ აფრიკის რამდენი პროცენტია მაღალი და რამდენი დაბალი. ეს მთლიანი, ან მთლიან ქვეყნებს ყველას, მთლიან ჩანაწერებს აღიქვამს 100%-ად და მაგ 100%-ს ანაწილებს აი ამ თითოეულ ჩანაწერში. ანუ ჩანს რომ 12% მთლიანი ჩანაწერების არის ამერიკის მაღალ მთლიან შიდა პროდუქტის ქვეყნები და ვთქვათ 13% არის აზიის დაბალ მთლიან შიდა პროდუქტის. თუმცა აი ეს ხედვა დიდად ინფორმატიული არ არის. ამიტომ წეგან რაც გითხარით რო გვინდა რომ გვენახა რომ აი ამათი პროცენტული წილი როგორია, ჰაი რამდენი პროცენტია და ლოუ რამდენი პროცენტია, ეგ რო გავაკეთოთ, მაგისთვის უნდა გავაკეთოთ ესეთი რაღაცა. ეს რაუნდ უბრალოდ ამრგვალებს, არ არის აუცილებელი რომ წინ დავწეროთ. Prop table იგივე წერ. My data continent. My data GDP level. Да, უნდა მივწეროთ მერე ეს არგუმენტები. წერია რა შემთხვევაში რას უწერთ. Და ეხლა დაგვიწერა, ანუ row wise და თვალა ესე ვთქვათ, ეს ერთიანი და ორიანი მაგის აღნიშნული არის, მაგის აღნიშნული არის, რომ აი აქ გვინდა რომ 100% დაგვიჯამოს თუ აქ გვინდა, ანუ სვეტის ჭრილში გვინდა რომ 100% დაგვიდამოს და ეხლა გამოგვიჩინა რომ ევროპის ქვეყნების 93%-ში არის მედიანურზე მაღალი მთლიანი შიდა პროდუქტი და მხოლოდ 7%-ში არის დაბალი. ამერიკაში უფრო მეტად მაღალია, აფრიკაში პირიქით არის განაწილება და ასე შემდეგ. ეხლა იგივე ძალიან მარტივი გრაფიკი, ანუ ვიზუალიზაციები ბევრად უფრო კარგი არსებობს R-ში. ასევე სხვაგან შეგიძლიათ ხოლმე ვიზუალიზაციებ გააკეთოთ და R-ში უბრალოდ გაამზადოთ, თქვათ რაღაცები, თუმცა GGPOT-ი ძალიან ბევრი რაღაცის საშუალებას იძლევა და სრულიად საკმარისია რომ გააკეთოთ ეს ვიზუალიზაციები. ეს რო დავხატოთ, რაც ეხლა ჩვენ ეს ცხრილი გავაკეთეთ, შეგვიძლია გამოვიყენოთ mosaic plot, ესე ქვია. ამას დავაკოპირებთ, ჯობია რომ ამასეც ბევრი არ წეროთ. ანუ რას ვეუბნებით ეხლა აქ, რომ დაგვიხატე ეს ცხრილი, რომელიც წეგან შევქმენით. წეგან შევქმენში გულისხმობ, აი ეს ცხრილი უნდა დაგვიხატოს. და უბრალოდ მითითებული მაქვს რომ დაარქვი x ღერც კონტინენტი, y ღერც მთლიანი შიდა პროდუქტის დონე. Error. ეცოთეთ ამას აგდებს ხოლმე იმ შემთხვევაში თუ აი ეს ფანჯარა მაქვს ძალიან დაბატარავებული. შეიძლება ეხა აღარა მოაგდოს. ხოი. ანუ აი აქ უბრალოდ ვიზუალიზაციაში გვეხმარება, რომ რაც წეგან ნახეთ, რომ ამერიკაში ხედავთ, რომ უმეტესად
მაღალი მთლიანში და პროდუქტის მქონე ქვეყნებია აფრიკაში პირიქით. Ну, ვიზუალიზაციით უფრო მარტივად ჩანს ყოველთვის, ვიდრე უბრალოდ ცხრილის ყურებით. Თუმცა პატარა მონაცემებზე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ სრულიად საკმარისი არის ცხრილებიც. Ამასთან დაკავშირებით გაქვთ რამე კითხვები? Კარგით. Ეხა გადავალ ამაზე. Ჯობია, რომ მალე გავიაროთ. ტესტზე ვილაპარაკებ. Ანუ ეს ეხება ისეთ შემთხვევაში გვჭირდება ხოლმე, როდესაც გვაინტერესებს ორ ჯგუფს შორის თუ არის სტატისტიკურად მნიშვნელოვანი განსხვავებები. Მაგალითად, თუ რაღაცა ტესტს ვატარებთ, გვაინტერესებს აი თუნდაც რა ვიცი ხა აქტუალურია ეს ვაქცინის თემა, ვაქცინა ვინ ჯგუფსაც გავაკეთეთ, იმასე სხვა შედეგები თუ გაქვთ და ვისაც არ გავაკეთეთ, იმასე სხვა შედეგები თუ გაქვთ და ეს განსხვავებები ამ ჯგუფებს შორის თუ არის მნიშვნელოვანი. Ак შემთხვევაში ვაკეთებთ ხოლმე შერჩევებს, ანუ ამ ჯგუფებს გამოვყოფთ ხოლმე და ვნახულობთ ამ ჯგუფებისთვის სხვადასხვა ცვლადის მნიშვნელობებს და მე რა ვნახულობთ ეს ცვლადები, ეს მნიშვნელობები რამდენად არის ერთმანეთისგან განსხვავებული. Ახლა ჩვენ შემთხვევაში შეგვიძლია გავაკეთოთ ეგეთი ტესტი. Სადაც ნახავთ, რომ ქლიენში და პროდუქტი არის თუ არა განსხვავებული კონტინენტებისთვის, ანუ ამერიკაში და ევროპაში თუ არის სტატისტიკურად განსხვავებული ქლიენში და პროდუქტის მაჩვენებელი. Იმისთვის, რომ ეგ გავაკეთოთ, ჯერ შეგვიძლია ისევ დავაპატარაოთ დატასეტი, როგორც მანამდე გავაკეთეთ 2007 რო დავასელექტეთ. ეხა დამატებით ვაკეთებთ იმას, რომ ორი პირობა შემოგვაქვს. Ანუ ქონდა subset-ი და year-ი. ეხა გვინდა რომ კონტინენტიც გავფილტროთ, ესე ვთქვა და ამიტომ წერთ AES ფორმატში filter dataset-ის სახელი. აქ gapfinder-ის მაგალითად my data შეგიძლიათ შეულებრივად დაწეროთ. ვეუბნებით რომ აირჩე მხოლოდ ის ჩანაწერები, სადაც კონტინენტი უდრის ან ამერიკას ან ევროპას და სადაც წელი უდრის 2007-ს. Мере შეგვიძლია გავაკეთოთ აი ამ ახალ შექმნილი პატარა დატასეტის summary, ისევ სადაც ნახავთ იქ როგორ არის ამერიკის და ევროპის ქვეყნებში 2007 წელს როგორი განაწილება იყო სხვადასხვა სხვადასხვა კუთხით. Შეგვიძლია აქ რას ვაკეთებთ? ან ჰედი დავათვალიეროთ შეულებრივად და გავაკეთოთ მე ტესტი. ტესტს ვეუბნებით, რომ ანუ მთლიანი შიდა პროდუქტი შეაფასა კონტინენტების ჭრილში. აი ეს არის რაღაც ფორმულას ჩანაწერივი თქვია ამას. ფორმულების ჩაწერა ზოგადად ხშირად გვჭირდება ხოლმე არში, მაგალითად რეგრესიას თუ ვაკეთებთ, ან სხვადასხვა მოდელს თუ ვაგებთ. ყოველთვის თავიდან არის ხოლმე ის ცვლადი აი GDP per capita-ს ადგილას, რომელიც ან target ცვლადი, რასაც თქვი არა, რისი ახსნაც გვინდა და შემდეგ ამ დელტა ნიშანის მერე, ამის მერე წერთ ხოლმე იმ ცვლადების ჩამოთვლას ან ერთს ან ცვლადების კომბინაციას, რომელითაც გვინდა რომ ეს ცვლადი ავხსნათ. შეგვიძლია ხოლმე ეს ფორმულა დავასეიროთ, რაღაც ობიექტი შევქმნათ, დავარქვათ ფორმულა და მერე თავიდან აღარ წეროთ ხოლმე ეს რაღაცები, ეს ფორმულა ვიყენოთ მუდმივად მთელი ანალიზის განმავლობაში. აქ ხომ მარტივი ჩასაწერი არის, ერთი ცვლადი გვინდა რომ ეს გავაკეთოთ. და გადავეცით უბრალოდ დამატებით ეს მონაცემები, რომელსაც გვინდა რომ ეს გავაკეთოთ. ამოგვიგდო აქაც p-values მნიშვნელობა, t-values მნიშვნელობა და ამოგვიგდო აქ აი საშუალო მნიშვნელობები, რომ ევროპაში ამდენი არის ქლიენტი და პროდუქტის ჯგუფური საშუალო მნიშვნელობა და ამერიკაში ამდენი. და აი ეს არის იმის მნიშვნელობები. ახლა ინტერპრეტაცია უნდა გავაკეთოთ. ისევ p-values იმას დეფოლტი არის 0.05. თუ არის ამაზე მეტი, როგორც ვთქვით, არ არის სტატისტიკურად მნიშვნელოვანი, თუ არის ამაზე ნაკლები, ესე იგი არის სტატისტიკურად მნიშვნელოვანი განსხვავება ამ კონტინენტების ჭრილში, ქლიენში და პროდუქტ შორის. ამ შემთხვევაში მივიღეთ ეს p-value, რომ არის იმ დეფოლტ 0.05-ზე ნაკლები, ანუ შეგვიძლია ესე უბრალოდ ვთქვათ, რომ არის სტატისტიკურად მნიშვნელოვანი განსხვავება ამ ორი კონტინენტის ქლიენში და პროდუქტ შორის.
ეხა გადავიდეთ ბოლო თემაზე, ძალიან მარტივად და მოკლედ მაქვს ეს მიმოხილული, იმიტომ რომ დიდი თემა არის ეს რეგრესია და შემდეგ უკვე იწყება ეს მოდელირების თემები, რომელიც უკვე აღარ არის basic statistics, basic-ი არის აი ეს რაც descriptive, რასაც ვაკეთებდით. Regressis ფივირ რეგრესის მიზანი რა არის, რომ სხვადასხვა ცვლადებით ნახოთ თქვი ურთიერთკავშირში თუ არის ჩვენს მონაცემებში მოცემული ველები და თუ არის ერთმანეთის ამხსნელი. ამ თუ შეგვიძლია მაგალითად ძველი მონაცემების გამოყენებით ვიპროგნოზოთ ახალი მომავალ წლებში რა მოხდება. თუ გვაძლევს ამის საშუალებას, ანუ ძირითადად მაგისთვის გამოიყენება ხოლმე. ოღონდ გამოიყენება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ არის რიცხვითი ცვლადები, continuous ცვლადები, რასაც ქვია. ეხლა ამ შემთხვევაში გვაინტერესებს სიცოცხლის ხანგრძლივობისთვის თუ გამოდგება, ანუ სიცოცხლის ხანგრძლივობის ასახსნელად თუ გამოდგება აი ამ ცვლადების წრფივი კომბინაცია. Раз ეს არის ის ფორმულის ჩანაწერი, ისევ რასაც გეუბნებოდით, ეს life expectancy არის target ცვლადი, ესენი არის ამხსნელი ცვლადები და პლუსებით შეუძლებრივად დაწერთ, რომ აი ამეების კომბინაცია თუ არის ამხსნელი. Შეგვეძლო ეს შეგვექმნა მანამდე ფორმულა დაგვერქმია და აქ უბრალოდ გადაგვეცა ფორმულა აი ამ დიდი ჩანაწერის მაგივრად. Ხო, რეგრესის ასაგებად გამოიყენება ეს LM ფუნქცია, ესე ვთქვათ, ესეც ჩაშენებული არის R-ში და არ გვჭირდება რაიმე სხვა გარე პაკეტის ინსტალაცია. Და ერთადერთი არგუმენტი არის data set-ი, რომელიც უნდა გადავცეთ კიდე. Შემდეგ აი ამ შექმნილ ობიექტზე, ანუ რეგრესიის ობიექტზე ვიყენებთ summary ფუნქციას. ჩვენ რო ვნახულობთ ხოლმე summary და data set-ს, მე იქ სხვა output-ი გქონდა ხოლმე, ეხა რეგრესიის output-ი არის სხვანაირი. Раз გვეუბნება აქ გვიწერს ფორმულას რა გამოვიყენეთ და ну აი ძირითადად რასაც უნდა უყუროთ არის ეს კოეფიციენტები არ squared მნიშვნელობები და ну რამდენად მნიშვნელოვანია ახსნაში ესა თუ ის ცვლადი ესე ეს კოეფიციენტები ზოგადად როგორ აიხსნება რომ უნდა ჩვენ გვითხრას თქვა ამ რეგრესიამ რომ მოსახლეობის ამდენჯერ ზრდა იწევს სიცოცხლის ხანგრძლივობას ამდენჯერ ზრდას ან კლებას თუ არ ყოფით კოეფიციენტს მივიღებთ იგივე შეიძლება იყოს სხვადასხვა ცვლადებზე ანუ თუ დიდი არის ეს კოეფიციენტი ესე იგი ნიშნავს რომ დიდად ცვლილებას იწევს target ცვლადის თუ პატარა არის ნიშნავს რომ არ იწევს დიდად ცვლილებას ეს ვარსკვლავები ნიშნავს მნიშვნელოვნებას, ანუ ბევრი ვარსკვლავი ნიშნავს, რომ უფრო მეტად მნიშვნელოვანი არის ამ target-ის ახსნაში ესა თუ ის ცვლადი. ასევე იმისთვის, რომ საერთოდ დავიწყოთ ამ კოეფიციენტების ინტერპრეტაცია, ჯერ უნდა შევხედოთ აი ამ ნაწილს, R² ნაწილს, რაც გვეუბნება, რომ მონაცემების რა ნაწილის ახსნა შეძლო ამ ჩვენმა მოდელმა. Და 70% უკვე კარგი მაჩვენებელია, ანუ თუ 100% გვეუბნება, ესე იგი სრული სიზუსტით ასახავს ამ ურთიერთკავშირებს, თუ ცოტა ნაკლები არის ანუ ამ მონაცემების ამ მოდელის ვარიაციის 70% არის ასახული, რაც არის კარგი, ანუ თუ აქ დავინახავთ თქვათ მაგალ მაჩვენებელს, შეგვიძლია მე ვთქვათ, რომ ეს მოდელი ვარგა, ეს რეგრესიის მოდელი ვარგა და მე გადავიდეთ კოეფიციენტების ინტერპრეტაციაზე. Су ეს იყო ამ ეტაპზე ჩემი მხრიდან. ამ მოდელირების ამბები მე შეიძლება რა თქმა უნდა ძალიან განივრცოს. როგორც გითხარით მე რადგან machine learning-ში ვმუშაობ, ძირითადად მოდელირებებს ვაკეთებ, თუმცა აი ეს პირველი ნაწილი, რაც გავიარეთ, არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თუ არ იცი რა ხდება შენს მონაცემებში და დაახლოებით წარმოდგენა არ გაქვს, რომელი ცვლადი როგორია, რა ფორმატის არის კაფაკო ეს რეინჯი რამდენი არის, მაგის გარეშე ვერანაირ დასკვნებს მე ვერ გამოიტან. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოსამზადებელი სამუშაო, ესე ვთქვათ, შემდეგ უფრო რთული ოპერაციების გასაკეთებლად. ეხლა თუ გაქვთ რამე კითხვები, შეგიძლიათ კითხოთ აქ რაღაც ჩატში ყოფილა. ვი წავიკითხავ ახლა შეკითხვებს. ამ ნიშის ნაცვლად ახალ ხას რომ პლუსით იწყებს, რა შეცდომა მაქვს დაშვებული? ეს მარიამს უპასუხია.
ხო, მოგივალები 1000 პრობლემა გოდიში გვიან ნახე. აა სხვა შეკითხვები ხომ არ გაქვთ? Შეგიძლიათ მოიწეროთ ან ჩამერთოთ და ისე მკითხოთ. Ან თუ არ გაქვთ შეკითხვები, მე მგონი ისედაც გრძელი დღე გამოგვივიდა სამი ლექცია თუ რაც ქვია ვორკშოპი ერთად და შეგვიძლია დავისვენოთ. არ ვიცი, გადავწყვიტეთ. მე მგონი არ არის შეკითხვები. მარიამ ლიკარას ფიქრობთ დავასრულოთ.